ვირასაც საათზე. რუსთავი ორზე მშენებლობის დროა. მე პეტრე ვარ. მიყვარს ჭამა და სიცილი. ეს ჩემი პრინცესა დაიკო. ელენე. 13 წლისაა და ძალიან ჭკვიანია. ეს ჩემი ძმა ლუკა. ლუკა ძალიან დიდია. მალე სტუდენტი გახდება. ეს ჩემი დედიკოა, ანა. ხო ვიცი, მე ყველაზე ლამაზი დედიკო მყავს. ეს ჩემი მამიკოა, დავით იმედაშვილი. ამიტომ ჩვენ ყველანი იმედაშვილები ვართ. ჩვენ ერთად ვაშენებთ სახლს.